დღეს მალთაყვის სანაპირო ზოლის მიმდებარე ტერიტორიას საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან ფოთის საჭადრაკო სკოლის მწვრთნელებმა და მოსწავლებმა დაასუფთავეს. საჭადრაკო სკოლა საერთაშორისო ფესტივალის წინა დღეებში ტრადიციულად ყოველ წელს ატარებს დასუფთავების აქციას. Ramodenime წელიწადია უკვე რაც ეს აქცია ტარდება და აქტიურად ვიღებ მონაწილეობას. Ну, როგორც უკვე ვიცით, 13-დან 22 ივლისის ჩათვლით იწყება ფოთის მე-12 საჭადრაკო საერთაშორისო ფესტივალი. ჩამოდის 13 ქვეყნის 400 მოჭადრაკე და შესაბამისად გვინდა რომ მათ დავახვედროთ სუფთა გარემო. დღეს ჩავატარეთ დასუფთავების აქცია. ეს იმიტომ დავასუფთავეთ, რომ ფესტივალი იწყება და დროს ჩამოვიდნენ სტუმრები. მე და ჩემი მეგობრები აქტიურად ჩავერთვით ამ დასუფთავების აქციაში. რელად ვიღე ამ აქციაში მონაწილეობა. მე და ჩემმა მეგობრებმა გადაწყვიტე დაგველაგებინათ ზღვის სანაპირო. მიხარია, რომ გავაკეთეთ კარგი საქმე. Ramodenime წელია ეს აქცია ტარდება ტრადიციულად და მე ამ აქციაში მესამედ ვიღებ მონაწილეობას. დასუფთავების აქციაში 20-მდე მოჭადრაკე მიიღო მონაწილეობა.